კიდევ ერთ საკითხთან დაკავშირებით ვისაუბრო. კერძოდ უშუალოდ ჩვენს პროექტში, რომელსაც ჰქვია პროექტი რეფერენდუმი, ну, დიდი ხნის წვალების შემდგომ ჩამოყალიბდა, ჩამოვაყალიბეთ რაღაც პატარა სტრუქტურის მსგავსი, სადაც ჩამოვაყალიბეთ ესეთი რაღაცა, რომ მანამ სანამ არ შექმნილა ის მოდელი, რომელი მოდელიც მიგვიყვანს, ესე ვთქვათ, უშუალო დემოკრატიული მოძრაობის ეროვნული კომიტეტის ჩამოყალიბებამდე, ზემოთ გამკარგულებელი, ესე ვთქვათ, ორგანოს როლს ასრულებს უშუალო დემოკრატიული მოძრაობის ეროვნული კომიტეტების ჩამოყალიბების საინიციატივო ჯგუფი, ქვემოთ ამ როლს, აღმასრულებლის როლს ასრულებს, ну, აღმასრულებელი სტრუქტურა. ხო? აღმასრულებელი სტრუქტურის ფუნქციონირების საკითხებთან დაკავშირებით ჩვენმა ერთ-ერთმა მეგობარმა შემოიტანა ერთ-ერთ სხდომაზე, ოთხშაბათის სხდომაზე შემოიტანა ესეთი წინადადება, რომ კარგი იქნებოდა, თუ ჩვენ ჩვენი მოძრაობის სახელით ადგილებზე, სოფლებში ჩავიდოდით და დავეხმარებოდით ხალხს მათი პრობლემების მოგვარებაში. Ну, ადამიანს ჩაგრავენ, ესე ვთქვათ, უსამართლოდ ექცევიან და უნდა ჩავიდეთ და მათ ეს პრობლემა კვალიფიციურად მოუგვაროთ. ეს იქნებოდა კარგი და მას შემდეგ, რაც ამ ადამიანს ამ პრობლემას მოუგვარებდით, ეს ადამიანი მუდმივად ყერტგული იქნებოდა და აღარ მოხშორდებოდა და პლუს ამას სხვა ადამიანებიც რაღაცას ირწმუნებდნენ, სხვა მეგობრებიც რაღაცას ირწმუნებდნენ და უფრო მეტად შემოგვიერთდებოდნენ. ხო, სხდომაზე იყო, მგონი, 10 თუ 11 კაცი და იქიდან ბატონმა გიორგიმ მას შემდეგ, რაც ეს საკითხი დააყენა, მოუსმინეთ ყველას და ყველამ თქვა, რომ კარგი აზრია, კარგი აზრია. თავისი არგუმენტი გამოხატა, ну, ყოველას არ გამოუხატია, მაგრამ ესეთი შტაბეჭილება შეიქმნა, თითქოს უმრავლესობამ გამოხატა, რომ კარგი აზრია და ბატონ გიორგის დაუჭირეს მხარი. და ბოლოს შევაჯამე სიტყვა და მე ვთქვი, რომ ეს არ არის სწორი ქმედება და ისე გამოვიდა, რომ დანარჩენი ხალხი დამეთანხმა და ბატონი გიორგი დაგვრჩა გუნატკენი იმის გამო, რომ ეს ჩა რამოდენიმეჯერ იმეორებს თავის მოვანგზავნილში, რომ მისი აზრი ჩაიქოლა და აქ დემოკრატიის დარღვევას აქვს საქმე. ესე იგი, თუ ჩვენ თავიდანვე დემოკრატიას დავარღვევთ და თუ მიქაუდიძე ესეთი დიქტატურია და უზურპატორია, რა იქნება ხვალ და ზეგ და ამიტომაც პრობლემასთან გვაქვს საქმე და ამ საკითხს აყენებს განსახილველა და ალბათ გამიხილავთ კიდეც, იმიტომ რომ თუ მართლაც დემოკრატიული საზოგადოება, საკითხი აუცილებლად უნდა განვიხილოთ, ხო, თუ რაღაც სტრუქტურას ვთქვით. ეხლა დააკვირდით, რაშია საქმე. ჩვენ ეს სტრუქტურა, რასაც ქვია ჩვენი სტრუქტურა, პროექტი რეფერენდუმი, მოდივართ, ბოლო-ბოლო უნდა გავიდეთ ბოლოში, მოთხოვნით, მას შემდეგ, რაც კომიტეტებს ჩამოვაყალიბებთ, ეს კომიტეტები დაეხმარებიან ქართველ ხალხს თავისი ძალაუფლების განხორციელებაში და, ესე ვთქვათ, სარეფერენდუმოდ შემოიტანენ საკითხს, რომ ჩაიხსნას ბლოკი კონსტიტუციაში რეფერენდუმით კანონის მიღებისა და გაუქმების უფლებაზე და აუდგეს ქართულ ხალხს თავისი კუთვნილი ძალაუფლების განხორციელების რეალური მექანიზმი, ლეგიტიმური მექანიზმი. ხო, ჩვენ ამ მოთხოვნით გვინდა მივადგეთ რეჟიმს. და სხვა არაფერს არ ვაყენებთ. ხო, სხვა საკითხი საერთოდ არ შემოგვაქვს ჩვენს მოძრაობას. სხვა საკითხი განსახილველად საერთოდ არ შემოაქვს. ხო და მხოლოდ ამ ერთადერთი მოთხოვნით, რომ რეფერენდუმით კანონის მიღებისა და გაუქმების უფლებაზე ბლოკი ჩაიხსნას, ხო? ამას ვაკეთებთ უშუალოდ ხალხის ჩართულობით, საზოგადოების ჩართულობით, რომელმაც ლეგიტიმურად უნდა გამოავლინოს თავისი ძალა, თავისი ძალაუფლება. და თუ საჭირო იქნა ლეგიტიმურად ჩაატაროს რეფერენდუმიც დამოუკიდებლად და ლეგიტიმური ზემოქმედება მოახდინოს ხელისუფლებას. და ამ დროს, აი ამ პროცესში, რომ ესა ჩვენ ეს ამოცანა გვიდგას, რომ ეს სტრუქტურა უნდა შევქმნათ, ბატონი გიორგი გვეუბნება, რომ უნდა ჩავიდეთ სოფლებში და დაჩაგრულებს დავეხმაროთ. თავისთავად ცხადია, განზრახვა, რასაც ბატონი გიორგი გვეუბნება, არის ძალიან ადამიანური, კაცური და კეთილშობილური, როგორ ახლა, როდესაც გაჭირებულს ეხმარები, ამას რაჯობია. მაგრამ მე რატო თქვი უარი?
ჯერერთი უარი ვთქვი როგორც აღმასრულებელი სტრუქტურის ხელმძღვანელმა, ხო, იმიტომ რომ მე ამის აღსრულება უბრალოდ ელემენტარად არ შემიძლია. რატომ არ შემიძლია? იმიტომ რომ საკითხები რომელშიც ჩარევა სიტყვის ბატონი გიორგი არის იურიდიული საკითხები. Ну да შეგული ადამიანის სოფელში იურიდიულად არის, ხო? იურიდიულად ან მაგალითად ნათესავი უზის ციხეში უსამართლოდ ან მიწა არ მისცეს და ჩაგრეს ან ან რა ვიცი, რაღაცა წაართვეს და ისევ დაჩაგრეს, ხო? ან ვიღაცასთან კამათში რაღაცა ვერ გაიტანა სწორად, გამიგეთ და უნდა ჩავიდეთ და ამ ადამიანს დავეხმაროთ. ხო? ეხლა ნახეთ რა შეასაქმე. ეს არის იურიდიული საკითხები და მე ამ საკითხებს, ხო, მე ვერ მოვაგვარებ არსენას პოზიციიდან ჩახვიდეთ და მდიდარს საერთო ღარიბს მისცე. ხო, მე მაგას ვეღარ დავიწყებ, შეუძლებელია ფაქტობრივად. ხო? და სამართლიანობა რო აღვადგინო, ხო, ამ სოფლელ კაცს უნდა დაუკომდება, რომ ვინც გინდა იყოს, ხო, დაჩაგულია, მე მიჩგორებულია, ხო, და უნდა დაუქირაო ადვოკატი, ხო, ვინაიდან მე თვითონ იურისტი არა ვარ და უნდა აღძრა სამართლებრივი ძებნა, თუ როგორ ქვია იმას, ის სარჩელი ესე ვთქვათ, ხო, სასამართლოში და უნდა მერე ვუადვოკატო და ესეთი რაღაცები ვაკეთო. ესე იგი, წარმოვიდგინეთ, რომ ის კაცი, ვისაც მე ამ სამსახურს გავუწევ, ფაქტობრივად ჩემგან ვერაფერს ვერ მიიღებს, გარდა იმისა, რომ დგევარ ხო მასთან ერთად, სოლიდარობის გარდა, ხო? და რამდენი ასეთი კაცი გამოჩნდება კიდე, რომელიც მომაკითხავს და მეტყვის, რომ აა, შენ რა მაგარი კაცი ყოფილიღარ, თუმცა ყველას ეხმარები. მე მეზობელ მომაწყენინა, მე მეგობარ მომაწყენინა, მე შენ მომპარესა ვიპოვე ქურდი ვინც იყო, მაგრამ სასამართლოში ვერ გავიტანე ჩემი სიმართლე, დაიფარეს, ხო, დამალეს, ხო, ან მსგავსი რაღაცა, ან ჩემი ნათესავი, ან ჩემი შვილი რაღაცა ჩააჯინეს ციხეში უსამართლოდ და დახმარება მჭირდება, ხო, 1000 გადა გადაწყა შვილის პრობლემა დღემდე ვერ არავის არ გამოუძიებია, იმ ბავშვის პრობლემა დღემდე გამოსაძიებელია და უბედურ დღეშია ხალხი, ხო? და ესე იგი, მიდიხარ და ამ ხალხს ეხმარებ. ეს გახლართვა იურიდიულ პრობლემებში ჩვენ ჩაგვითრევს ისე, რომ ჩვენი ორგანიზაცია ამას არ ეყოფა. გამიგეთ? აი ამიტომ თქვი მე უარი, რომ ეს არ არის სწორი მეტყვი. ხოლო რაც შეეხება პოლიტიკური საკითხი, რეფერენდუმით კანონის მოთხოვნისა და კანონის მიღებისა და გაუქმების უფლებაზე ლოგის ჩახსნის მოთხოვნა 52 პუნქტში რაც არის, ეს ისეთი რამეა, რაზეც ვერავინ ვერ მოგვედევება ვერც იურიდიულად და ვერც პოლიტიკურად. ამიტომ არის, რომ ჩვენ როცა ამას ვითხოვთ, ცოტანი რო ვითხოვთ, ხო, ხელისუფლება გაყურსულია, ივანიშვილიც გაყურსულია, სააკაშვილიც გაყურსულია, ოცნებაც, ქოცნებაც, რა ვიცი, ყველანი, თუ რა ქვია იმას, ნაცების და ქოცების გაყურსულები არიან, ხმას არიღებენ, არც არავინ არიღებს ხმას, არცერთი პოლიტიკური პარტია. მიმიხვდით, იმიტომ რომ ამაზე რომ პოლემიკაში შემოვიდნენ, უკვე ყველაფერი წაგებული აქვთ. ეს არის ლეგიტიმური და ამიტომაც ჩვენ ამაში 100%-იანი მოგებულები ვართ და ეს იურიდიული წიაღსვლები არ გჭირდება. ამიტომ განვაცხადე მე უარი ამ საქმეში, ამგვარად ამ ტაქტიკით სვლაზე. ეს პირველი. მეორე, ჩვენი ბატონი გიორგის წინადადება, რომ თუ ვისმეს რამეში ამგვარად დავეხმარებით, ის მერე აღარც მოგშორდება და გახდება ერთგული. გიორგი, შენ შემოგევლე, არგუმენტი მეორე, მე არ ჭირდება ერთგული. მიმიხვდი? მე არა ვარ უჯუ შემხვარი, რომ თარაშ უჯუ შემხვარი არა, რომ ხაკიაც მაგ ჭირდებოდეს. არც იმას ჭირდებოდა. ხაკიაც სიკვდილი იყო სიგიჟე, ხო? არ ჭირდება მე მსგავსი ერთგული კაცი. და საერთოდ ორგანიზაციაში ჩემი ერთგული არავინ არ მჭირდება. ჩვენ გვჭირდება მხოლოდ მხოლოდ ადამიანები, ვინაც საქმე იციან და ერთიანდებიან ჩვენთან არაპიროვნული ერთგულების გამო.
არა პიროვნული სიმპათიების და ემპათიების გამო, არამედ იმის გამო, რომ მას აქვს სარწმეული ძალაუფლება და მან თავისი ძალაუფლებისათვის, მან თავისი ანკესისათვის უნდა იბრძოლოს და არა თევზისათვის. თავისთავად ცხადია, როდესაც ძალაუფლებას დავიბრუნებთ, კიდევ იქნება უამრავი ადამიანი დაჩმორებული, დაჩაგრული და ჩვენი ვალი იქნება, რომ ამ გზაზე დავაყენოთ, განსაკუთრებით დაუდომილები და უბედურები და საწყლები და შრომისუნარები, ვინც არიან, იმათ თავისთავად ცხადია, ქველმოქმედების თვალსაზრისით უნდა დავეხმაროთ, მაგრამ ვისაც რაღაც გაკეთება შეუძლია, იმას უნდა გავაკეთებინოთ საქმე და უნდა დავაბრუნოთ ადამიანობასთან. დღესდღეობით ამ ჯერზე, აი ამ საკითხთან დაკავშირებით, ჩვენ არც მე გვჭირდება, მე საერთოდ არ მჭირდება ჩემი ერთგული. ცოლიც არ მჭირდება ჩემი ერთგული იმ გაგებით, რომ ერთგული უნდა იყოს იმის გამო, რომ ცოლია. არსებობს მეგობრობა, არსებობს პატივისცემა, არსებობს ერთმანეთს მიმართ დამოკიდებულება და ვсё, მთელი ერთგულება ამას უნდა ეყმაგოდეს. კიდევ რას მინდა გაუსვა ხაზი? მინდა ჩვენ ვისწავლოთ საკუთარ თავში შეცდომების დანახვა. თუ მე რაღაცაში ვწდები, მითხარით და მე აუცილებლად მოვიხდი ბოდიშს და პრობლემა არ მაქვს. ჩვენი ურთიერთობები, ჩვენი ქართული ხალხის ურთიერთობები, ჩვენ საკუთარ ეგოზე მაღლა უნდა დავაყენოთ. იმიტომ რომ პრინციპში ჩვენი ყველაზე პირველი პრობლემა არის ზუსტად ის, რომ იმ პირველ უჯრედში, დასაწყის უჯრედში, გაერთიანება უნდა მოხდეს ყოველგვარი უშუალო ერთმანეთის მიმართ წყენის გარეშე. ამაზე მაღლა უნდა დავდგეთ. ახლა მე შენ გეტყვი და გეწყინება, მაგრამ გადალახე ეს წყენა. შენ შეურაცხყოფა მიაყენე იმ რვაკაცს, რომელმა რვაკაცმაც მომისმინა და დამეთანხმა. შენ ამბობ ჩაქოლაო მიქაუთძემო, მათი აზრიო, ჩაქოლაო ყველა და ის რვაკაციო, ჯერ რო ჩემ ხარეს იყო, მერე გაიტრუნაო. იმ რვაკაცმა მე ვფიქრობ, რომ არგუმენტები მოისმინეს, გაიგეს და პრიორიტეტები გააკეთეს სწორად. და შენეუბნები, რომ მიქაუთძემ ჩაქოლა, ისინი მიაჩმორა. რა მათ თავის რისებ არ გააჩნიათ, მე შევძლებ მათ მიჩმორებას, ვინმე სას უდანშელიას მიჩმორება შევძლებ, მე რა სვანძის მიჩმორებას, არა ჩემო კარგო, ეს არ არის სწორი. და კიდევ იმას გაუშვათ ხაზი, რომ დიქტატურას, დიქტატორები კი არ ამყარებენ. მოცემულ მომენტში თემურ მიქაუთიძე, რომ ძალიანაც რო დიქტატორებდეს, ის კი არ იქნება დამნაშავე, თუ ჩვენს ჯგუფში, ჩვენს უჯრედში დიქტატურა ჩამოყალიბდება. და ჩემი დიქტატურა თუ ჩამოყალიბდება, თუ მე ვიდიქტატორე, თქვენ იქნებით დამნაშავეები. თქვენ, იმიტომ რომ თუ დიქტატორს იგუებთ, ხო, ის არის პასუხისგებელი, ვინც გუობს დიქტატორს. თავისუფალ საზოგადოებაში დიქტატორი გეიდიქტატორი დიქტატორებს. ამიტომ შენ ეს საკითხი პირდაპირ იმ რვაკაცთან ერთად უნდა დაგეხენებინა და კონკრეტულად უნდა დაგეხენებინა ძმებო მიქაუთიძე, დიქტატურობას აპირებს აქადა რაშია საქმე, ხო არ მოგეხსნა თანამდებობიდან. აი ამაშია საქმე, რომ შენ შეგიძლია დააყენო დღეს წესრიგში საკითხი დღესვე აი იმ ხალხის წინაშე, ვინც აი ამ უჯრედში მოიაზრება და მოიაზრება ყველა, ვისაც შენ იცნო, ვინც მაშინ კვერი დაგიკრა და მერე არა. უნდა დააღინოთ საქმე, რომ იქაუდიზე თანამდებობიდან მოხსნათ. იმიტომ რომ ამბობს უარს, რომ ეს საქმე შეასრულოს და მივცეთ დავალება. სხვას დავნიშნოთ, სხვას და მივცეთ დავალება სხვას. აი იმ სხვას მაგალითად, მე სხვას იმ ადგილზე, აღმასრულების ადგილზე, იმ როლის შემსრულებლად, ნუ შემეცოდებოდა. იმიტომ რომ ის ვერ შეასრულებდა მთავარ საეთქინა, ჩვენ მართლა მივდივართ. ის რო წასულიყო სოფლებში და ეკეთებინა ის საქმე, რასაც შენ ითხო. ამიტომ მოდი გავიაზროთ, სანამ გვეწყინება, სანამ ვიფიქრეთ იმას, რომ ვიღაცამ ვიღაცა ჩაქოლა, აღარ გაიმეორო ეს სიტყვა. იმიტომ რომ არ შეუძლებელია, ნუ ჩააქოლინებ თავს, ნუ რავის მიქაუთიძეს, 10 მიქაუთიძეს ერთად და 100 მიქაუთიძეს ერთად. შენ დააყენე საკითხი, თუ მიქაუთიძე შენს ხო აღმასრულებელი მქვია, შენს ბძანებას თუ არ ასრულებს, დააყენე საკითხი იმ გარემოცვაში, რომ მიქაუთიძე გათავისუფლოთ თქვენი დავალების შესრულებიდან და ეს დავალება მიეცით სხვას.
თუ მხარს დაგიჭერს შენი შემადგენლობა მეგობრებისა, მიქაუდიძე, ვისი ტიკიტო მარა რო წინააღმდეგობა გაგიწიოს და გიდიქტატუროს. ამიტომ ეს უნდა გაკეთდეს წინააღმდეგ და ჭკვიანურად. ოკეი. ერთი რაღაცა მინდა შეგახსენო ფილმი. ფრანგული ფილმი როა კინოკომედია უცად გექნება ნანახი. პიერ რიშარი გამოდის ფილმში სათამაშო. იქ გაზეთის გლობელი რომ არის რამბალკოშე მონსტრიო იმაზე გაიძახიან და რამბალკოშესთან შედის ერთ-ერთი თანამშრომელი და რამბალკოშე ესე უნება გაიხადე შარვალი ჩაიხადე და ის იხდის შარვალს ის მოსამსახურე ხო და რამბალკოშე ეკითხება მე ვარ მონსტრი რომელიც ყუათამ ყოფილი ჩაიხდის შარვალს უფროსის ბრძანებაზე რომელიც დადგება კაბინეტში ტრუსიკიანი უნდა გავიზარდოთ მეგობრებო მაპარტია ეხლა შენ რომ ეს ასე ვთქვათ ღიად არ გაგეკეთებინა ეს განცხადებები და არ გეჩივლა ალბათ მეც ესე ვთქვათ არ გავაკეთებდი ამ ჩანაწერს კლიპში და არ დავდებდი საერთოდ ჩატში მაგრამ სადაც შენისეულობა მეც იქ მინდა ჩემი პოზიცია დავაფიქსირო ხო არც მეტი და არც ნაკლები ხუ ასე რომ ამ საკითხთან დაკავშირებით ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია. კიდევ ერთხელ უნდა ვიმსჯელოთ იმ წრეში, რომელიც წრეშიც ეს ნიუანსი მოხდა. კიდევ ერთხელ უნდა განვიხილოთ და თუ ჩემი პოზიცია, რასაც მე ღიად და გულწრფელად გთავაზობ და ამოჩდება თქვენი სტრუქტურისათვის, რომელიც ჩემი ზემდგომი სტრუქტურაა და მე ვაღიარებ, რომ ჩემი ზემდგომი სტრუქტურაა, მე თქვენი აღმასრულებელი ვარ. თუ ეს ჩემი პოზიცია აღმოჩნდება მიუღებელი, მაშინ უნდა გამათავისუფლოთ და მე ორივე ხელს ავწევ და გავთავისუფლდები თანამდებობიდან. შეთანხმების ეს ზუსტად ის პოზიცია, როგორც უნდა იქცეოდეს ჩვენი მთავრობა, როდესაც მისი ზემდგომი ორგანიზაცია ხალხი მოითხოვს, მთავრობამ უნდა თქვას, კი ბატონო, მე ამას ვერ შევასრულებ მაგალითად და ვეწევი ხელს და გემორჩილებით. აი ეს არის დემოკრატია, როდესაც ხალხი ბრძანებს, ანუ თქვენ ბრძანებთ და მე გავთავისუფლდები. თუ არა და მე ის არ გითხრათ, რასაც მე არიცით არ მჯერა. ეგეთი რაღაცა დემოკრატია არ არის. არა ბატონო, მე სოფლებში იურიდიულად დაჭაგული ხალხის დასახმარებლად ცოცხალი თავით არ წავა, თანამდებობიდან გადავდგები და ნიშნავს ვინც კიდა. ჩო, მორჩა. ეს არის აბსოლუტურად სწორი პოზიცია, я так думаю. ვიღო ძმები, ვიღო მეგობრები, ჩვენ გვეკუთვნის საქართველო და ჩვენ ვეკუთვნით საქართველოს. სიკეთით კვატაროს ღმერთო.